ბატონებო და ქალბატონებო, აკი გითხარით, რომ დაინახავთ და გაიგონებთ ულამაზეს და არაჩვეულებრივ ჩემს სალომე ბაბურაძე. ვიცი, წესით ენერგიულს მეძახიან, მაგრამ შენი წარდგენის მერე მე მგონი აქ ნებისმიერი ენერგია თუ ზევსი არ იქნება. რაღაცა კოცონი არ დაანთო, აღარავინ არაფერი არ არის ჩემო ლაშარა. ამაშია ჩემო ძვირფასო საქმე, ჩვენთან ერთი ათად უფრო მაღლდება ადამიანი ტემპერატურაც. არა, ტემპერატურის ამაღლება აღარ მინდა. არა, მე და შენ მე მგონი ეგ მოლეული გვაქ. რა კარგი, ყველას უსურვებ ჯანმრთელობას პირველ რიგში, ვიდრე რამეზე დავიწყებ საერთოდ საუბარს, მაქსიმალურად ფრთხილეს და კიდევ ერთხელ ჯანმრთელობას თავისთავად. ოქრო ხარ, ბაჯაღლო ხარ. სალო, როგორ ახარ ხა მითხარი? კარგად, რა ვიცი, ძალიან მინდოდა რომ ეს მეთქვა რომ კარგად ვარ და ვიტყვი რა თქმა უნდა. კარგად ვარ. სხვათაშორის დიდი ხანია უკვე დანერგილია ჩემს ტვინში შენი ჩემთან სტუმრობა, მაგრამ მომწიფდა ჩემი ნოდიკო იყო ჩემთან სტუმრად. რა თქმა უნდა, იქ სადაც ნოდიკოა როგორ შეიძლება რომ მეორე ნაბიჯად მაინც არ მოვიაზრებო. ნამდვილად, ნამდვილად. ესე იგი კორონა მოილიე? მოვილიე. ასევე მოილია ყველაფერი სუდი და ეხლა ახალ იდეებით, ახალი ნაბიჯებით მიდიხარ წინ, მაგრამ აი როგორ დაიწყო სალომემ? ამას ყველას უსმენ ხოლმე, ვინც მოდის ჩვენთან, აი იმ ზეროდან, აი პირველი ნაბიჯები როდის იყო, როდესაც სალომე აი გამოსხივდა? იცი რა, ამის გახსენება მე მგონი ყოველთვის და ყველასთვის სასიამოვნოა, იმიტომ რომ იწყებ რაღაცებს აი ამ საუბრის დროსთან, ისეც აღმოაჩენ რომ იმ წამს რაღაცა ძალიან ყურადღება რო არ მიგიქცევია ისეთი ნიუანსები და თურმე როგორი კბილია, თურმე როგორი მაგარია, თურმე როგორი გამსაზღვრელია შენი შემდეგი ცხოვრებისთვის და ასე რომ ძალიან კარგია რომ აქედან ვიწყებ ყველაფერს. ნუ სუ თავიდან თუ გინდა რომ დავიწყო, სახში დავიწყე დედა ჩემთან ერთად და პიანინოსთან, როცა დედა მუსიკოსია და რაღაცებს რომ მეცადინეობდა თურმე და უბრალოდ სხვებს ამეცადინებდა უკვე სახში. აღმოჩნდა რომ მე რაღაც არიები პატარ-პატარა ვიცოდი ზეპირად და გამომხედეს ჩემთვის რო თოჯინებზეთან ერთად თამაშობდი და თამღეროდი. თამღერი თურმე მოვიღერე ყელი და ვიცი ეს არიები ზეპირად და დედა ჩემს ესე ვარ დაუზავავს ყურადღება, აბა რა ხდება ბოში, ხო არ მღერისო და აბაღანეო და აღმოჩნდა რომ მღეროდი. ამის შემდეგ ხო არ გახსოვს რომელ არიებზე იყო საუბარი? ის რა არ მახსოვს, მართლა არ მახსოვს რაღაცა. ქართული, რუსული, ინგლისური, აზერბაიჯანული არ იქნებოდა? არ იქნებოდა, ალბათ იქნებოდა ქართული. ქართული ალბათ, ლელა დანან, კლასიკური. რა კლასიკური რაღაცა, ნუ. ან ოპერეტა, რაღაცა ეგეთი იქნებოდა მოკლედ. მაგრამ პირველი გამოჩენა მე მგონი მაინც ჯეოსტარი იყო. არა, ჯეოსტარამდე გამოჩენა, ნუ ჯერი კამდე ხო იყო ბავშთა სტუდია კოტე მალანიასთან და ირმა მალანიასთან ერთად, რომლებსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, რა თქმა უნდა, ჩემს ჩამოყალიბებაში. შემდეგ ნუცა სკოლა იყო სატელევიზიო პროექტის, სადაც ო, ვინ არ ყოფილა რომ ნუცა სკოლიდან არ დაეწყო? ხა და ნუცა სკოლიდან დავიწყე და აი აქედან ხო რაღაცა პირველი შეხება ჩემი ტელევიზიასთან უკვე იმ ადამიანებთან, რომლებიც მხოლოდ ეკრანზე მინახავს და მეგონა რომ არ არსებობდნენ და საპირპარეშოში არ დადიოდნენ. რა მაგარია. თურმე ჩემთან ერთად არიან და მეცაც ვიტყვი რომ ეს ადამიანები უცებ აღმოჩნდნენ, ისე მიყურებდნენ თითქოს რაღაცა მათი პატარა კოლეგა ვიყავი უკვე რა. ხო და აი ეს იყო პირველი ჩემი რაღაცნაირი ამ საოცარ სამყაროში შემობიჯება. და ნუცა სკოლა იყო, რა თქმა უნდა, ეს პირველი პატარა ტრამპლინი, რომელიც უკვე შემდეგ იყო ასევე ძალიან დიდი მოვლენა ჩემს ცხოვრებაში, რომ ნუცა სკოლის შემდეგ ალექსანდრე ბასილაიას კუინტეტში მოვხდი. ისე ნოდიკოსგან, იმიტომ ნოდიკოს თხოვა რომ დამაკავშირეო ეს ბავშვი რომ უყურებ აგერო, კარგი ვინმე უნდა ჩანდესო და ნოდიკომ დამირეკა და მითხრა და ნუ ესეც წარმოუდგენელი იყო, ხა გავიგე რომ ამ ნუცა სკოლაში შევხვდი ისეთ მომღერლებს და ადამიანებს, რომლებიც აი ესე ტელევიზორიდან შევციცინებდი და ეხა მთლად ალექსანდრე ბასილაია დამეცა თავზე. ხო და ნუ უდიდესი სიამოვნებით, რა თქმა უნდა, მეორე დღესვე მოვიწკიპებ, წავედი ალექსანდრე ბასილაიასთან და დავრჩი კვინტეტში. მას შემდეგ ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი კი არა, ნუ საოცარი ცხოვრება ჰქონდა ის პერიოდი. კი, მე ძალიან მაგრად მახსოვს ჯეოსტარში გურული რო იმ გურული კი არა, იმერული იყო და გურული იყო. ეხა შეხედე რა ხდება. გურული ვიმღერე ნუცა სკოლაში, კრიმანჭული. ხო, რაღაცა მაგდა. მე ნუცა სკოლაში და მე ჯელსტარშიც სახეცვლილი უკვე შინთან ერთად ვიმღერე. ეს რაღაც მგზავრული იმერულ გურული და ვიმღერე კესარია იმერული.
ფო ჩემისთანა და ჩემი ეგი ხო უკვე ჯეოსტარში კილაში აი ეს ძალიან დიდი გზა რომელიც მიდის აი მართლა აღიარებამდე რომელ აღიარებასაც არა მარტო ჩვენი ტალღის წარმომადგენლები არამედ მთელი საქართველოს აი ესე გულით აღიარებს სალომე ბაკურაძე როგორც მომღერალს როგორც პოზიტიურს როგორც ენერგეტიკულ და აი მართლა გულით მეყვარს თითოეული ადამიანი ვისაც ვინც არის შურებს ხოლმე და გამოხატავს როცა მისთვის აბსოლუტურად არავინ არ ხარ არც ნათესავი არც მეგობარი უცხო ადამიანი ხარ და რაღაცა სიამოვნებს შენი არსებობა და ყოველდღიურად აი ამას გამოხატავს და ხო გეუბნება და გეფერება სიტყვებით მინდა რომ მეც აქედან უდიდესი მადლობა უთხრა მათ და მეც მოვეფერო ჩვენ არავინ არ ვართ ხოლმე მათ გარეშე ჩვენი გულშემატკივრების გარეშე და ტაშის გარეშე სმენელის გარეშე აი ეს მთელი სმენელების გარეშე ჩემო ძვირფასო აი ასეთ პერიოდში როგორ ახარ სახლში მაინც თუ მღერი ხარ კი სახლში მღერი და კარანტინის დროს მარტო ვიყავი თან და აი აივანზე გავდგებოდი ბოლო სართულზე და იმოვიღერებდი ხოლმე ყელს და ისეთ რაღაცებს მოსინჯავთ რომ არ მომისინჯავს არ მიმღერია არ მიკადრებია მარტო ვიყავი თან და აბა რა შემიძლია მოსინჯე ყველაფერი ხო ნუ ფაქტია რომ ძალიან მოგვენატ რა სიმღერა და ჩვენი სფერო რაღაცნაირად ყველაზე ისე აღმოჩნდა უსარგებლო ხო ჰაერში ჰაერში გამოდიდებულები არავის არ ემხიარულება მოკლედ მაგრამ ეს ჩვენი პროფესიაა და აი აი ეს გვიხარია რომ ტელევიზია გვეძახის რაღაცასთან მე მაინც ვფრთხილით ვარ თავისთავად რომ პირბადით თავისთავად ყველა წესის რეგულაციებს ვიცავ რეგულაცი ყველა წესის დაცვით მაგრამ აი ნერვები უფრო დამიმშვიდდა რაც გადავიტანე მოკლედ ეს იცი რომ 3-4 თვე არაფერი აბედიტი კორონა რაღაცნაირად უფრო ლოგიკური გავხდი და ჩარჩოებს დაუბრუნდი ჩემსაც და აი ხა მიხარია რომ რაღაცნაირად ძველი დრო გამახსენდა რომ რადიოში მოვდიოდი მღეროდი ვსაუბრობდით გეგმებზე თუ რაღაცეებზე სიახლეებზე ტელევიზიებიც ამ საახალწლოდ რაღაცნაირად ერთ ასე ვთქვათ ვალდებულებიც არიან რომ საახალწლო გადაცემები გააკეთონ და ჩვენც დიდი სიამოვნებით ვიღებთ მონაწილეობას და მეტი რა გითხრა კონცერტი არც მე არ მქონია ისე როგორც არავის სხვა პროფესია ალბათ მომდევნო 50 წლის მანძილზე არ მგონია მქონდეს არ არის ჰორიზონტზე არ ჩანს ხო და ესე ვარ იცი რა მითხარი აი სანტი რამდენად მიყვება აი შენს ხაზს აი თქვა მღერის ცოტას რაღაცას ცდის კი ცდილობს კი არა ძალიან უყვარს მოკლედ და სიმღერა როგორც ვატყობა ესე ჩუმად მეც ჩემი არიების არ იყოს მიყურადებით მგონი რომ უნდა კონდეს ნიჭი ესე გენში გამოყვანბავი ხო კამ კამერა უჭირავს და ლაშა ის რა არა რაღაცა იცი რა ხო ეხა ის ხო არ ვარ როჩა ვერიო მაინც და მაინც აბა დედა მითხარი რა საითუ როგორ ყოველ შემთხვევაში ის მამშვიდებს რომ კარგი მსმენელი აუცილებლად იქნება თუ მოუნდება რომ იმღეროს ამას რა შეჯობს იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ეს ყველაზე კარგი გამოხატულებაა შენ შინაგანი ამბის და ყველაზე კარგად იხარჯები ყველაზე ნუ კარგი ადამიანი ხარ ხო ნუ ახლა ლახა ჩვენთან არ არის გენაცვალე არა არც ექიმებში არის წუდი და არც აგრონომებში მაგრამ ქართველებში გენოცოლე არ არიან წუდები აუნდა წუდს ხომ არა ეს რაღაცნაირად კარგია კარგი გათავისუფლების კარგად გამოხატულების და კარგი ემოციის ისაშოლება გამოხატვის და მოკლედ მინდა ხოლმე რომ რაღაცა ყველა ადამიანს შეეძლოს სიმღერა იმიტომ რომ მე იმხელა შუებას პოვებ ხოლმე იმხელა სიამოვნებას პოვებ რომ მინდა რომ ყველა შეეძლოს რაღაც დოზით აი ყველა შეუძლია ზუსტად ამის გამოხატვა შენ თუ სიმღერით შეგიძლია, ღიმილით შეგიძლია და აი ესეთი ნაპერწკლებით შეგიძლია, რომელიც შენი თვალებიდან მოდის, ხო? აი მე გეტყვი ახლა, რამხელა სიყვარული მოდის ხალხიდან შენს მიმართ, ჩემო ძვირფასო. აი შეხედე, სალო გვიყვარხარ. ძალიან კარგი მომღერალია სალომეო. მოგისალმებით, უფალი ფარავდე სალომეს და გვიყვარხარ ძალიან. ემიგრანტები გწერთ, გვიყვარხარ. აი ემიგრანტები როგორ გვენატრება თქვენთან ჩამოშრიალება. მეტი რა გაქვს? თქვენ ჩამოდით, თქვენ ჩამოდით. რაღაცა უკნათ. რაღაც შუაში მაინ შევხვდეთ. უკა გადაკოცნის გარეშე. ხო.
კეთილი და პატიოსანი ბატონებოდა. ყველას, ყველას. გაიხარეს ალო შენ, მითხარი, აი ამ ხელა ფეირვერკის შემდეგ მე ვიცი რომ ძალიან გემრიელი ლუკმა გაქვს ჩვენი ქართველი მსმენელებისთვის და შენი მსმენელებისთვის, საყვარელ მსმენელებისთვის მომზადებული და მაყურებლებისთვის. დიახ, დიახ და სხვათა შორის ბოდიშიც კი მინდა გითხრა, იმის გამო რომ აი ესე გამეგრძელდა და გამეწელა, იმიტომ რომ დაანონსებული ყველგან გაშუქდა სხვათა შორის თქვენი რადიო ჰოლდინგის Facebook გვერდზეც და ძალიან დიდი გამოხმაურება ჰქონდა იმ ფაქტს რომ კლიპი აი ამ სიმღერაზე რომელიც ახლა შეგისრულეთ, აღარ გიცდი, გადავიდა ვიდეოში. გელაგნოლიძის სიმღერა. ტექსტი ეკუთვნის სოსო თოლორაიას. ვიდეო რგოლი გადაიღო ნესტან სინჯიკაშვილმა. ბორიკო შხიანის ვერსია. მოკლედ და ძალიან დიდი მოლოდინ, კი არა, ნუ სექტემბერში მოვასწარით ამ კლიპის გადაღება მოკლედ. და მინდოდა რომ რაღაცნაირად ჯერ რაღაცა მონტაჟის პერიოდს დაველოდე. შემდეგ რაღაცა დაძაბულობა და ისეთი მდგომარეობა იყო ქვეყანაში რომ მგონი რომ უადგილო იქნებოდა ჩემი კლიპის გამოშვება მოკლედ. მე კორონაო. მე კორონა მომწვავდა მეორე ტალღა, მეშვიდე ტალღა. ასე შემდეგ და ეხა მინდა რომ საახალწლოთმა ინც იმდენად ფერადი, იმდენად ხო, ჩემთვის საინტერესო და საყვარელი ვიდეო რგოლია მოკლედ და მინდა რომ ბოლო-ბოლო დავაყენოს შვილი და გამოუშვა რა ნახოთ რა გამოვიდა ხო და ნახოთ. ძალიან კარგი გამოვიდა, დარწმუნებული ვარ რა. მე არ მინახავს. ფოტო მასალით ვიყავი შემოფარგული და ეხა მინდა რომ საბოლოოდ ვაჩვენო ჩემს გულ შემოტყვირებს ეს ვიდეო რგოლი. ეს იყო ჩემი ტკბილი ლუკმა. ძალიან კარგი. დაბიანებული. ძალიან კარგი. სალო, მე მინდა წარმატებები გისურვო შენ. მე მინდა აი ეს აპლოდისმენტები ისევ გაისო შენ. უღრმესი მადლობა შენ, რომ დღევანდელ დღეს აი ესე მაგრძნობინე, რომ ისევ აქტუალური ვარ, ისევ ჩემ საქმეში ვარ, ისევ ცხოვრობთ, ისევ გრძელდება ცხოვრება და მადლობა ყველას, ვინც გვაგწერა კომენტარი, ვინც გვისმინა და ვინც, რა ვიცი, გვაფასებს მოკლედ ჩვენს სფეროს ადამიანებს და ვჭირდებით. ოქრო ხარ, ბაჯაღლო ხარ და საოცარი ადამიანი ხარ. მოკითხვა ჩემს ძმებს ორივეს. აუცილებლად, შენც ოჯახში ყველას. მადლობ ჩემო ძვირფასო, ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან ერთად სალომე ბაკურაძე იყო.